მიუხედავად იმისა, რომ ამდენი პოლიციელი აქ სწორედ ირაკლი კობახიძის დასაცავად მოვიდა, პრემიერ-მინისტრი მაინც შეიპარა საგარეო საქმეთა სამინისტროში და მიუხედავად იმისა, რომ უპრეცედენტო დიდი რაოდენობით იმყოფებიან აქ პოლიციელები, კობახიძე მაინც ვერ გაბედა, რომ საგარეო საქმეთა სამინისტროში შესულიყო სწორედ ამ შესასვლელიდან, ვინაიდან აქ იმყოფებიან საქართველოს ის მოქალაქეები, რომლებსაც სურდათ, რომ მთავრობის მეთაურს შეხვედროდნენ და მისთვის ეთქვათ საკუთარ სათქმელი. უნდა აღინიშნოს, რომ დაახლოებით 9:00 საათი არის, რაც დაიწყო შეხვედრა საგარეო საქმეთა სამინისტროში და ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ რამდენიმე თანამშრომელმა კობახიძესთან შეხვედრაზეც კი უარი თქვა და საგარეო საქმეთა სამინისტროს თანამშრომლების ნაწილი უარს ამბობდნენ, შეხვდნენ და ელაპარაკონ ირაკლი კობახიძეს, როგორც ჩანს ისინი აზრსაც კი ვეღარ ხედავენ, რა შეიძლება უთხრან ან არც კი უნდათ მოусმინონ, რას იტყვის კობახიძე პრემიერ-მინისტრი. უნდა აღინიშნოს, რომ საგარეო საქმეთა სამინისტრო იყო ერთ-ერთი პირველი უწყება, რომელმაც ბოიკოტი გამოხატა ქართული ოცნების მიერ მიღებულ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით. 2028 წლამდე არ იყოს დღის წესრიგში მოლაპარაკებების გახსნის საკითხი. ამ ყველაფერს მოჰყვა უკვე ყოფილი დიპლომატების და დიპლომატების განცხადებები, კრიტიკული განცხადებები და საგარეო საქმეთა სამინისტროში ახლა პრემიერ-მინისტრი ხვდება, პრემიერ-მინისტრი ხვდება უწყების თანამშრომლებს. მე მინდა გაჩვენოთ კადრში პოლიციელები როგორ დგანან და როგორ არის შემოსაზღვრული მთელი ეს პერიმეტრი სამართალდამცავი უწყების მხრიდან, ვინაიდან აქ იმყოფებიან მათ შორის აქციაზე მყოფი ადამიანები, რომლებსაც უნდოდათ კობახიძისთვის რამდენიმე სიტყვის თქმა, თუმცა პოლიციელებმა სწორედ ამ ადამიანებს არ მისცეს საშუალება, რომ პრემიერ-მინისტრს შეხვედროდნენ. გავართ, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ დავაფიქსიროთ ჩვენი აზრი, ჩვენი მხარდაჭერა იმ ხალხის მიმართ, ვინც ახლა არის ამ უწყებაში, ვისაც უნდა რომ ეს ქვეყანა იყოს ევროპული, ვისაც უნდა რომ ეს ქვეყანა იყოს ცივილიზებული, რაც არ უნდა მოისმინონ ეხა მათ საქართველოს აღსასრულში და ამ უკანონო პრემიერ-მინისტრის მხრიდან, ეს იქნება ამას არამის აზრი არ ექნება, ეს ყველაფერი ფუჭი და დარწმუნებული არანაირი გავლენას მათზე არ მოახდენს. ძალიან მნიშვნელოვანია ერთი ფაქტი, რომ საგარეო საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები არ ხვდებიან, ვინც გამოხატა პროტესტი არ ხვდებიან მას, ის ხვდება მხოლოდ და მხოლოდ თავის დანიშნულ, ასევე თვითმარქვია ვითომ მინისტრს მაკა ბოჭორიშვილს და ეგ შეხვედრა შემოიფარგლება, იმიტომ რომ ესენი არიან მშიშარა რუსული რეჟიმი, რომელსაც შეუძლია მხოლოდ და მხოლოდ ჩვენ შვილებს ქუჩაში დილით ადრე გაუსწორდეს. კი ბატონო, საგარეო საქმეთა სამინისტროს აბსოლუტურად ორივე შესაძლებლთან არის პოლიციის უპრეცედენტო მობილიზება და აქ მყოფ ადამიანებს ფაქტობრივად გადაადგილების საშუალებასაც კი არ აძლევენ. ეს არის მთავარი შესასვლელი და კარიც კი დაკეტეს და ჩარაზეს იმისთვის, რათა არავის ჰქონდეს საშუალება და მცდელობა, რომ შევიდნენ საგარეო საქმეთა სამინისტროში. ხედავთ აქ დაცვის სამსახურის წარმომადგენლებს, რომლებმაც ჩაკეტეს ეს რკინის კარი და მათ შორის აქ იმყოფებიან ექსპერტები, საზოგადოების სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები და სწორედ ამ ადამიანებს მათ შორის, რომ ჰქონდეთ სურვილი, რომ შევიდნენ სამინისტროში, ამის საშუალებას არ აძლევენ. ასეთი არის მდგომარეობა საგარეო საქმეთა სამინისტროსთან, სადაც იმყოფება პრემიერ-მინისტრი ირაკლი კობახიძე, რომელიც ეცდება გაესაუბროს სამინისტროს თანამშრომლებს. თუმცა ჩვენ ისიც კი ვიცით, რომ სამინისტროს თანამშრომლების ნაწილმა კობახიძესთან საუბარზეც კი უარი თქვეს და ახლა საინტერესო არის, როგორ იმართლებს მთავრობის მეთაური თავს, რომელიც სამინისტროში შეიპარა უკანა კარიდან, ვინაიდან მას არ სურდა ხალხთან შეხვედრა.